კიევის ყოფილი მერი ლეონიდ ჩერნოვეცკი მოკლული პოლიციელის ბექამარგიშვილის ოჯახს 25,000 ლარით დაეხმარება. ვფიქრობ, ეს თანხა არ იქნება ზედმეტი იმ პოლიციელის ოჯახისთვის, რომელიც პატიოსნად ასრულებდა თავის სამსახურეობრივ მოვალეობას და იცავდა საქართველოს მოქალაქეებს დამნაშავეებისგან და კრიმინალებისგან, ათქვამია ბიზნესმენის განცხადებაში. როგორც ჩერნოვეცკის მიერ დაფინანსებული ფონდის სოციალური პარტნიორობა პრეზიდენტი ამბობს, ბიზნესმენის პირადი გადაწყვეტილება ქართველი პოლიციელების მიმართ პატივისცემის გამოხატულებაა, რადგან კიევის ყოფილი მერი მიიჩნევს, რომ ქართული პოლიცია ერთ-ერთი საუკეთესოა მსოფლიოში. ეს არის მისი პირადი გადაწყვეტილება, ის დიდ პატივს სცემს ქართულ პოლიციას და ქართულ პოლიციელებს. ამის შესახებ მან არაერთხელ განაცხადა როგორც ქართული, ასევე უკრაინული პრესაში და დააფასა ქართული პოლიციელები. ის დახმარება, რაც მან ოჯახს გადასცა, ეს ოჯახის უმნიშვნელოვანეს დახმარება, გამომდინარე იქიდან, რომ ადამიანს, რომელიც ყოველდღიურად ებრძოდა კრიმინალს და ბანიტებს, ის სამწუხაროდ მოკლული იქნა კრიმინალების მიერ და მის ოჯახს სჭირდება დახმარება.